საქართველოს ძის წარმოება შემცირდა ხორცის და კვერცხის კი გაიზარდა. მის შესახებ ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. კერძოდ, სექსატის წინასწარი მონაცემებით 2023 წლის პირველი კვარტალში ძის წარმოებამ თითქმის 106 მილიონი ლიტრი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე დაახლოებით 5.8%-ით ნაკლებია. ხორცის წარმოება 18000 ტონა შეადგინა, რაც 2022 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 8.4%-ით მეტია სანგარიშო პერიოდის განმავლობაში. ასევე წარმოებულია 170 მილიონი კვერცხი, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 2.7%-ით აღემატება. ამასთან სანგარიშო პერიოდში მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის სულადობა წინა წლის შესაბამის მაჩვენებელთან შედარებით 8.4%-ით შემცირდა და 929.800 სული შეადგინა. თემაზე საუბარს რატი კოჭლომაძეშვილთან, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილესთან და გიორგი ლიპარტელიანთან, კომპანია რძისამე დამფუძნებელთან ერთად ვაგრძელებთ. დღეობისა მადლობა სტუდიაში შემოერთებისთვის. ბატონო, რატი მოდით თქვენგან დავიწყოთ, წარმოების მაჩვენებლები იცვლება წლიდან წლამდე, ხან რაღაც კონკრეტულ სექტორებში გვაგზავნა შემცირება, როგორია ზოგადად მაჩვენებლები, სად შეგვიძლია, სად არის პოტენციალი და რამდენად იყენებს ქვეყანა იმის წარმოების საშუალებას, რაც გვაქვს რუსეთის მიმართულებით. დილამშვიდობის მოგესალმებით. რაც შეეხება რძეს, რძის პროდუქტებს, მოგესალმებით, ახლა სეზონია და მეტნაკლებად ის რძის დიდი ნაწილი, რასაც ჩვენი ფერმერები აწარმოებენ, ახლა უკვე მწვანე ბალახია, მეტნაკლებად იზრდება, შესაბამისად ფასი მცირდება. თუმცა ზოგადად ტრენდი და ტენდენცია არის, რომ ძვირდება, იქიდან გამომდინარე, რომ გაძვირებულია ყველაფერზე ფასი. Და ბოლო რამდენიმე წელში, რაც ასევე მნიშვნელოვანია, ძალიან გაძვირებულია როგორც საკვების, ასევე მუშახელის ფასი. აქედან გამომდინარე მიყვება ამ მიმართულებას. რაც შეეხება ზოგადად რამდენად ვაკმაყოფილებთ, რა პოტენციალი გვაქვს რძის მიმართულებით, საკსაც დაუჯერებთ 80%-ია დაახლოებით უზრუნველყოფის კოეფიციენტი, რაც ნიშნავს, რომ გვჭირდება კიდე დაახლოებით 20%, რომელსაც ვიმატებთ როგორც წესი რძის ფხვნილით, ან ასე ვთქვათ, შედედებული რძით გარედან შემოტანილი, ანუ იმპორტზე, რაც შემოდის. და ეს ძირითადად უმეტეს შემთხვევაში არის ხოლმე არა სეზონზე, ანუ ჩვენ შემთხვევაში, როგორც იცით, ეს ექსტენსიური ფერმერები, ძირითადად ტრადიციული მეურნეობები არის, ასე ვთქვათ, შობადობა ისეა დაგეგმილი, რომ როდესაც ბალახია, ასე ვთქვათ, საძოვარზე, მაშინ არის, ასე ვთქვათ, ფური, მაშინ იწველება. მაშინ როდესაც ინტენსიურ ფერმებში ეს არის უკვე ისე გადანაწილებული, რომ წლის განმავლობაში თითქმის თანაბრად ხდება, ასე ვთქვათ, წველადობა. Და პოტენციალი არის, რა თქმა უნდა, გარკვეული მიმართულებით აქეთკენ გადასვლა. Რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვაუწყდეს ის მიმართულება, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეულ წილად და საძოვრები, განსაკუთრებით ზაფხულის საძოვრებს ეხება და გარკვეული მიმართულები დარჩება ეს. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მეტნაკლებად უფრო ინტენსიურად ნახევარ ინტენსიური მეურნეობები თუ არ განვითარდა, გვექნება, ასე ვთქვათ, ძალიან, ასე ვთქვათ, დიდად სურათი არ შეიცვლება და წლიდან წლამდე იქნება ალბათ ცოტა პლუსი, ცოტა მინუსი და ვფიქრობ, რომ უფრო მინუსისკენ წასვლა. კოვიდის პერიოდში საკმაოდ დაიწყო იმაზე საუბარი და ომის პერიოდში სასურსათო უსაფრთხოების მიმართულებით და მათ შორის ქვეყანამაც დაიწყო თითქოს იმაზე მუშაობა, რომ უფრო მეტი უნდა ვაწარმოოთ, უფრო მეტად უნდა შეგვეძლოს თქვათ საკუთარი თავის უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. აჩვენებს ამას მონაცემები წლიდან წლამდე, რომ შევხედოთ მცირედი სხვაობების გარდა, რომ შეიძლება პირველ კვარტალში რაღაცაზე გაიზარდოს, რაღაცაზე შემცირდეს, რაიმე ძირეული ცვლილება თუ ხდება და რამდენად ეფექტიანია ის პროგრამები და მუშაობა, რასაც ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს. მოგესალმება, ძალიან კომპლექსურია სოფლის მეურნეობა და ამ კითხვაზე პასუხი, ალბათ, თუ გვინდა დეტალური პასუხი, ძალიან დეტალურად უნდა ჩავიდე თითოეულ მიმართულებაზე, იგივე მეცხოველების მიმართულებით არის ასევე რამდენიმე მიმართულება, ხო? მერე იგივე მესაქონლეობა იყოფა მეხორცულად, მერძეულად, ასე შემდეგ. ამ მიმართულებებს ალბათ უფრო სიღრმისეულად თუ ჩავყვებით, შედარებით უფრო შეგვიძლია დეტალურად ვისაუბროთ. ზოგადად აგრეგირებულად რო ვისაუბროთ, ნუ ეს ძირითადად მაინც საქტატის მონაცემებით ხდება, ასე ვთქვათ, მისი გაანალიზება. ვიცით, რომ გასული წლის, ასე ვთქვათ, მონაცემები ჯერ არ არის, გარკვეული წილა წინასწარი მონაცემები ქვეყნდება, მაგრამ სრული სურათი ჯერჯერობით არ არის. მცირედიც დაიყო, თუ აგრარულ სექტორში მუშიპს შევხედავთ. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს ერთიანად და იმ მასშტაბით, რომ რაც ჩვენ გვინდა, არ არის, რა თქმა უნდა. უფრო მნიშვნელოვანია, რომ თუ ჩვენ გვინდა ერთი მხრივ ხედავთ, რომ მოთხოვნა იზრდება პროდუქციაზე, შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ გარკვეულ რაოდენობაში მაინც დაეწიოს შიდა წარმოება და არ ვიყოთ დამოკიდებული იმპორტზე ბევრი მიმართულებით.
ხედავთ ეხლაც ამ სექტორზეც, არა მარტო ამ სექტორზე, ეხლა მარცვლეულზე აღარ ვიტყვი, უკვე ორის მიმართულებაზე ძალიან ბევრი ამ ქათამზე, თუ მეცხოველეობაში დავრჩებით, ამ კუთხით იგივე ქათმის ხორცი, ღორის ხორცი, თუნდაც იგივე საქონლის ხორცი, საკმაოდ დიდი წილით ვართ დამოკიდებული იმპორტირებულ პროდუქციას. Როგორ ხდება ბატონ გიორგი, ეს ყველაფერი პრაქტიკაში ერთის მიმართულებით, კომპანია ერთის სამე შემთხვევაში როგორია ფასები, მოთხოვნა და არის თუ არა რაიმე კლების ტენდენცია, იმიტომ რომ გაზაფხულზე საუბრობდით, რომ წარმოება მცირდება და ფასები ამიტომ იყო ძალიან მზარდი და ზაფხულისთვის რაღაცა მოლოდინი არსებობდა თითქოს, რომ ძის პროდუქტებზე ფასები უნდა შემცირებული იყო, არსებობს თუ არა რაიმე ამის წინაპირობა დღეს? Zogadet, ai saxatis monacemze sau rovdita magazga omakul, povadovas. Saxatis monacemze zalie na restoriari, imitoro, ara regulire buliari, sambeuri, falsificere buli producte, iar zogadet, ta nu se uzele belie, da, etno, sinam duleși, od 80% de gere, upro 80% iar is albat, dacă mă opile buli, mothonis, rdzis, da, od 80% de soredro, puniliaris. Nu, eu sau rovd, ce regulirebul bazarze rachtem. Da, ეს ქნის ზუსტად პრობლემას, რომ არის ტრაგიკული დეფიციტი. Ტრაგიკული დეფიციტი ქნის ტრაგიკულ ფასებს. Და ანუ ამითი ზოგად ბევრი ფერმერი სარგებლობს და ასე შემდეგ. Ну, ჩემი წინაზე ვამბობდი უბრალოდ, შეიძლება თქვენს კითხვას არ პასუხობ, ბოდიში ვიხდი. Წინაზეც თქვი, რომ ანუ ძალიან ბევრი საშუალო და პატარა ფერმა უნდა შეიქმნას. Და ანუ იქნებიან დიდი ფერმები და მხოლოდ ის დიდი ფერმები ახერხებენ გადარჩენას. Da, ის რესურსიც ძალიან ბევრი ფონდი შემოდის წლების მანძილზე, ძალიან ბევრი მილიონი დახარჯულა და როცა ვამბობთ თუნდაც ეფექტურ მუშაობას სოფლის მეურნეობის მხრიდან ამ შემდეგ ეს ძალიან ბევრი მილიონი, აი ისეთი უცნაურად არის დახარჯული რო ახსნათ, არის რაღაც ეფექტი არ აქვს თქვენ? აი ალბათ 10%-იანი ეფექტი აქვს აქ იმას და ანუ ჩემი აზრი არის ზოგადად, რომ გადამამუშავებელთა ასოციაცია უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ თუნდაც გრანტების შემოდინებაზე, თუნდაც და ეს ზოგადად სოფლის მეურნეობამაც უნდა თავისივე ინიციატივით ჩართოს ჩვენი ასოციაცია, იმიტომ რომ ძალიან დიდი კომპანიები არიან, დიდი გამოცდილები ჩვენთან, ორი მსოფლიო გიგანტი არის, პეფსიკო და ლაქტალისი, რომელსაც მსოფლიოში აქვს უდიდესი გამოცდილება თუნდაც ფერმებთან ურთიერთობის, თუნდაც კანონმდებლობის დახვეწის და ასე შემდეგ, თუმცა აი ყოველწლიურად, არ ვიცი აი ვინ ლობირებს ამ კანონებს, მაგრამ ყოველწლიურად მიიღება რაღაც სიურპრიზი კანონები ყოველ წელს, რომელიც სინამდვილეში ხელს უშლის ფერმერებსაც ხელს უშლის, გადამამუშავებლებსაც ხელს უშლის და ზოგადად ამ ინდუსტრიის განვითარებას. Და აი რო იყოს ჩართული ზოგადად გადამამუშავებლების ეს გამოცდილება და ინტელექტუალური რესურსი რო იყოს ჩადებული, ზოგადად მგონია რომ აი ყველაფერი გადაარჩენდა ამ ყველაფერს და ზოგადად საქსტატის მონაცემებს შევეხები ისევ თქვენი საქსტატის მონაცემებს ასაც უყურებთ, ეხა სინამდვილეში ბევრად უარესად არის საქმე. ანუ რძის წარმოება ბევრად უფრო მეტად მცირდება, უბრალოდ აი ხო გეუბნებით ყოველ წელს ვითხოვ ფონდებისგან და სოფლის მეურნეობისგან მონაცემებს ფერმერთა ჩამონათვალს და მათ კონტაქტებს და ყოველ წელს იმ ჩამონათვლიდან 80%-ს ვერ დაუკავშირდება, იმიტომ რომ არ არსებობენ, ვინ აკეთებს მაგ ჩამონათვალს ან ვინ ქმნის ამ ბაზას საერთოდ ორ. როგორ ხდება თქვენთან პროდუქციის მიღება, საიდან როგორ ახერხებთ და ფასები და ტენდენციები როგორია ამ დღესდღეობით იმ არსებული რაოდენობის გათვალისწინებით, რადგან თქვენ ამბობთ რომ ბევრად ნაკლები იყო? აი ტენდენცია არის, რომ ძალიან დიდი კომპანიები, როგორც არის სანტე და სოფლის ნობათი, სხვა გზა არ აქვთ და უნდათ განვითარებათ ან ნატურალური რძის და ამიტომ ნუ მაქსიმალურად ცდილობენ რომ ხელი შეუწყონ და რაღაც ამ ფასებსაც მიყვებიან. და ტენდენცია ზოგადად ის არის, რომ ანუ ჩვენ შემთხვევაში პატარა და საშუალო კომპანიები და ნუ ჩვენ სკვილს უფრო მივაკუთვნებთ ალბათ, რა ვიცი, ცდილობენ მაქსიმალურად რძეზე უარი თქვან. იმიტომ რომ იმდენად დეფიციტი არის და იმდენად დამოკიდებული ხარ და აი როგორ გითხრათ, აი ტრაგიკული დეფიციტი არის, ესე რომ ახსნათ, და ამ ტრაგიკულ დეფიციტში ძალიან ბევრი რისკებია. შემდეგ ძალიან დამოკიდებული ხარ იმ ფერმაზე, რომელსაც ეთანამშრომლები, ასე შემდეგ და შესაბამისად, ну, აი ეს უცნაური სიტუაცია და ქაოსი იწვევს იმას, რომ ყველა კომპანია ცდილობს, რომ მაქსიმალურად ან ფალსიფიკაცია გააკეთოს, რაც ძალიან ხშირი არის, ან უბრალოდ უარი თქვას რძეზე და ფხნილზე გადავიდეს. Da, ასე დავამატებ იმას, რომ ორჯერ ძვირიღეს რძე საქართველოში, ევროპასთან მიმართებაში ამ ეტაპზე.
Mătloba, mătloba, ce stumrobs, stumrobis tu, Gheorghe Lipartaliani, compania Arzisame, stăm cu zâmbele generalului director de rate, ca o ce l-am zis și ulim, sectorul spermerta asociației, stăm și domnule, mă atât de pe scop, de ce în șechit hops.